Номер პირველი პირველადი ჯანდაცვის ცენტრში დიაბეტით დაავადებული ადამიანებისათვის უფასო ამბულატორიული კვლევები მიმდინარეობდა. კვლევების ფარგლებში მათ საშუალება ჰქონდათ რამდენიმე სპეციალისტთან გაევლოთ კონსულტაცია და ჩაეტარებინათ დიაგნოსტიკა. კვლევებში ჩართულ პაციენტებს აქციის ფარგლებში მედიკამენტები და გლუკომეტრებიც გადაეცათ. Წელდება ტრადიციული თანამშრომლობა სამედიცინო კომპანია ინმედიცსა და ქუთაისის მერიას შორის. შარშანაც შევადარეთ ჩვენს გავსი გამოკვლევებით. წელს არის დიაბეტით დაავადებული პაციენტებისათვის. დღეს და ხვალ გაგრძელდება ეს აქცია და ჩვენი თანამშრომლობა ინმედიცთან დაწუნებული ვარ, გაცილებით დიდხანს გაგრძელდება. აქ არის ანგიოლოგი, თერაპევტი, კარდიოლოგი, თვა, ოფთალმოლოგი და სხვადასხვა პროფილის ექიმები. ასევე მოხდება კლინიკური, დიაგნოსტიკური და ლაბორატორიული კვლევები. ყველა ადამიანისთვის, სხვათა შორის ჩვენ ასეთ აქციებს ქუთაისში უკვე მე-3 ვატარებთ და ქალაქის მერია ძალიან დიდ დახმარებას გვიწევს, მოსახლეობის მობილიზება მოახდინეს. დედა მოვიყვანე გამოკვლევაზე, მინდა რომ ენდოკრინოლოგმა გაშინჯოს. პროფილაქტიკის მიზნით. არა, დიაბეტი არ აწუხებს, მაგრამ ყოველ შემთხვევისთვის გამოკვლევაზე ვარ მოსული. ერთხელ მქონდა შემთხვევა და ძალიან კმაყოფილი ვარ მის მერე. ასე უფასო მედიკამენტებიც მაჭუქეს, რაღაცა ძალიან არის, მოსახლეობაც კმაყოფილი იქნება, რა თქმა უნდა.